მოგესალმებით, მე სამხრეთის კარიბჭეს ჟურნალისტი თინათინ ზაზაძე ვარ. დღეს ჩვენ ხეხილის ბაღის მოვლაზე ვისაუბრებთ. ჩვენი დღევანდელი მასპინძელი სოფელ წნისში მცხოვრები მეხილე ბატონი ზაურ მეფარიძეა. მოგესალმებით, ბატონო ზაურ. როდის იწყება ხეების გასხვლის სეზონი? ხეების გასხვლის სეზონი იწყება გაზაფხულიდან, როცა ტემპერატურა მიაღწევს 10-12 გრადუსს. ამ პერიოდისათვის გამოდის მავნებლები, დაავადებებიც ჩდება და ამ პერიოდში ვაცილებთ ხეს, ხმელ ტოტებს, ისეთ ტოტებს, რომელიც სანაყოფე ტოტები არ არის და არ გაძლევს მოსავალ სიმწელს და მომავალი წლისთვის საფუძველს უყრით, რომ განვითარდეს ის ტოტები, რომელმაც შემდეგში უნდა მოქცეს მოსავალი. შეგიძლიათ გვაჩვენოთ, რომელი ტოტი უნდა მოიჭეს? ეხლა მაგალითად ამ ხეზე არის ეს უკვე ხმელი ტოტი აგე. ეს აუცილებლად უნდა მოცილდეს. აი ხმელი ტოტები მოაჭერით, კიდევ არის გამონაყარი ხმელები და ისინი უნდა მოცილდეს, რომელიც ხელშუშლის სცენარის და განვითარებას. ამის შემდეგ, აი ხო გავსხალით, მოაცილეთ ის ყველა ზედმეტი რაც ჰქონდა სცენარეს, ამის შემდეგ ხდება მინერალური ზეთების ჩამობანა. რას ნიშნავს ახლა მინერალური ზეთები? ძირითადად ფარიანი საწინააღმდეგოდ არის გამოყენებული და მასში უნდა შერიოს კიდე ფუნგიციდი, რომელიც კლავს ტრიფსებს, რწყილებს, ფაღლინჯებს და ასე შემდეგ. ესენი თუ არ მოაცილებ სცენარეს, ეს შემდგომში აკნინებს მის ზდაგანვითარებასა და მოსავალზეც განსაკუთრებით მოქმედებს. რა მავნებლებია ჩვენს რეგიონში გავრცელებული? ჩვენს რეგიონში ძირითადად გავრცელებული არის მავნებლებიდან რწყილი, ბაღლინჯო, აი ტკიპები და ესეთი მწერები, რომლებსაც აუცილებლად ფუნგიციდებით უნდა ვებრძოლოთ. მაგრამ გავრცელებული არის დაავადებები. დაავადებები არის სოკოვანი დაავადებები ძირითადად. ქეცი, ნაცარი და ასეთი სოკოვანი დაავადება, რომელსაც უნდა ვებრძოლოთ ფუნგიციდებით. თუ ეს ყველაფერი არ ჩაუტარეთ სცენარეს კურნალობა, სცენარე ავადდება და მალე გამოდის ყობილებიდან და აღარ გაძლევს მოსავალს. განსხვავდება მრავალწლიანი სცენარის და ახალდარგული სცენარის გასხვლის პრინციპიც ამ შემთხვევაში? რა თქმა უნდა, ახალგაზრდა სცენარეს ეძლევა ფორმა. უნდა დაატვირთო სცენარე ისეთნაირად, რომ ყველა მის გარშემო ერთნაირად იყოს მოიარეობა. ვინაიდან ეს გავლენას ახდენს შემდგომ თვითონ ნაყოფის განვითარებაზეც და მოსავლიანობაზეც. თუ ერთ მხარეზეა დატვირთული სცენარე, ის ერთ მხარეზე როცა ისხავს და თუ მითუმეტეს ჩვენ რწყავთ მიშვებით და ის შველდება გარშემო მთლიანად სცენარე, ის ერთი მხარე დატვირთული როცა არის სიმძიმე რვაწვება, იწევს სცენარე და გადადის ვერტიკალურ მდგომარეობაში, აღარ არის და არის ისეთ მდგომარეობაში, შეიძლება წაიქცეს კიდევაც და თუ სცენარე დაწვა, ეს იმას ნიშნავს, რომ ის უკვე გამოსულია წყობილებიდან. ყველაზე ძლიერი ტოტი რომელიც არის, ის იზრდება სიმაღლეზე და სხვლის პერიოდშიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ უნდა მოაცილოთ შიდა ტოტები, უნდა გამოაცილოთ, მიუცეთ საშუალება, რომ ჰაერმა იმოძრაოს, სისხლი მოხდეს ნაყოფს, რომ მან ხარისხი არ დაგარგოს და ხარისხიანი იყოს და მისაღები იყოს ყველა ბაზრისათვის. აი ეს არის ძირითადი ჩვენი სხვლის პრინციპი, რომ არ უნდა დავტვირთო სცენარე ისეთნაირად, რომ ვერ შეძლოს ჰაერმა და მზისხივმა ნაყოფამდე მისვლა. იმ შემთხვევაში თუ ტოტი მაინც მაღლა მიდის და არ ვრცელდება? აი როდესაც ტოტი მაღლა მიდის, სხვას ვაწარმოებთ როგორ იცით, უნდა გამოვაცალოთ ის ადგილი, მოვჭრათ. აი მაგალითად თქვათ, აი ეს ტოტი აგერია. აი ეს ტოტი, ხო? ახლა რო შეხედავთ მთლიანად ამ სცენარეს, აი ეს ტოტი შეიძლება ამოვიღოთ, იმიტომ რომ უშლის ხელს, აი აქედან რომ მოისხავს, აქ მოისხავს, აქ მოისხავს, ესენი ერთმანეთს უშლიან ხელს. ერთმანეთს რო უშლიან ხელს, ეს იმას ნიშნავს, რომ ნაყოფი ნორმალურად არ ვითარდება და კარგავს თავის ხარისხს.
და რაოდენობასაც, იმიტომ რომ როცა მცენარე ერთმანეთს ზრდაგანვითარებას ხელს უშლის ერთი მეორეს, არა, იქ იკარგება ფორმაც, იკარგება საერთოდ დამახასიათებელი ყველა ის თვისებები, რაც მას გააჩნია. რაგი ვატარებთ ჩამოვანვას ყოველწელიწად გაზაფხულზე, ეხლა არ შეინიშნება, რომ მითხრა სიმართლე, ასა თითქმის არ შეინიშნება, სუფთად არის მცენარე. და როგორ არის ახლა, იცით? ახლა ამ მცენარეს ხო ხედავთ, რომ აი აქ რაღაცები აქვს, აი ეს ყველაფერი გამოწვეულია სეტყვისგან და არა სოკოვანი დაავადების. ამ შემთხვევაში ჩვენ ფუნგიციდებს უკეთებთ მცენარეს. არის სხვადასხვა ფუნგიციდები, სპილენძის შენაერთებია, რომელმაც სოკოვანი დაავადები უნდა მოსპოს. და აი მას ჩაუტარებთ წამლობას და მოცილდება. სოკოვანი დაავადები მოცილდება. არის ქეცი საწინააღმდეგოც კიდე, აი ისიც იგივე პრინციპით არის. სხვადასხვა ფუნგიციდია, რომელიც მოქმედებს პირდაპირ საწინააღმდეგოდ მოქმედებს სოკოვან დაავადებებზე და ინკორნება მცენარე და ჩვეულებრივი მოსავალი მოყავს. საინტერესოა, რამდენ სანტიმეტრზე უნდა მოიჭრეს ხის ტოტი, რომ მცენარე არ დაზიანდეს? ხე, ეს გააჩნია მცენარეს. თუ გინდა ჩვენ რომ აღლა გავზარდოთ მცენარე, მას უნდა წვერის ტოტები წავაჭრათ 1-3-ზე და ის მერეში იზრდება ისევე. თუ ჩვენ არ გვინდა რომ მცენარე გაიზარდოს მაღალი, არ გავსხლავთ წვერის ტოტებს, არ წავაჭრით, დავტოვებთ ისე, ის გადადის მერე სხმიარე კვირტებში, მოისხავს ისა და რაგი სხმიარობაში მცენარე შედის, ეს იმას ნიშნავს, რომ ის ზრდას აჩერებს და სხმიარობას იწყებს. და ეს ყველაფერი ხდება სრულ სხმიარობაში, როცა შედის ხე და აი ჩვენი პირობებში, აი ჩვენ მდგომარეობაში, მაგალითად მეხუთე წელს უკვე ზოგიერთ მცენარეს ყველაზე არა უკვე ვაჩერებთ სხლას, რომ აღარ გაიზარდოს. დაწყებით რამდენი ჯიშის ხეა თქვენს ბაღში? აი ახლა ჩვენ ბაღში არის 13 ჯიშის ხე. იაჰ. არის გონდელი, სტრაგრიმსონი, ფუჯი, აიდარედი, ჯონაგოლდი, პრინცი. ესეთი რა, ეს ხეებია ძირთადში. ძველი ჯიშები არ გვაქვს, ჩვენ თანამედროვე ბაღი და თანამედროვე სტილზე გვაქვს აშენებული და სულ ახალი ჯიშები გვაქვს, რომელიც კონკურენტურია, უნარიანია საერთაშორისო ბაზარზე. რამდენიმე სიტყვით რა გითხრათ ამ საკით ბაღთან დაკავშირებით, რა განსხვავება სხვა სტანდარტული ბაღებიდან? ეს შენდება საღრდენებზე. ის განსხვავება სხვა სტანდარტებით, რომ ეს არის ძირითადად საღრდენზე, არის პარადისის საძირე, ამას არ შეუძლია თვითონ დაიჭიროს თავისი ნაყოფი და ამისთვის არის საყრდენი. აი აგეთ თქვენ თვითონ ხედავთ, რომ არის მავთული, გაჭიმული, მავთულზე აგროლი, აი ლერწამისისა, ლერწამზე კიდევ მიმაგრებული არის ეს ყველა ხე. ეს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას, იმითი რომ ისხავს ძალიან ხარისხიანს და დიდი რაოდენობით. ამის ნაყოფი ორჯერ მეტია იმ ხეების ნაყოფზე, რომელიც თვითონ დგას და ისხავს. ესენი ამ საღდენები აძლევს საშუალებას, რომ რაც შეიძლება მეტი ნაყოფი დაიდოს და მისი პოტენციალი 60 ტონამდეა გექტარზე. და ისე ჩვეულებრივი ბაღის, რომელსაც ჩვენ ვაშენებთ საშუალო ზრდის აძირეზე, იმისი 40 ტონიდან იწყება. სულ მაქსიმუმი 40 ტონა შეიძლება იყოს. და აი ისა აქ ამას. მეორეც არის მოვლა ადვილია, წამლობა ადვილია, სხვა ადვილია შედარებით იმასთან. ამას აქვს ისეთი ტოტები უნდა დაუტოვო, რომელიც ბლაგვი ტოტებია. აი ამაზე რო ისხავს ეს რა, ეს აწვება და წვეითქებითა დაგიდებული, როცა იზრდება ნაყოფი. და ეს ბლაგვი ტოტები ამისთვის კარგია, რომ აი ეს არ ჩამოხრჩეს მერე, აი როცა მოისხავს ის და ძის დაიწევს, ეს ამაში რო არ მოწყდეს, ამისთვის არის ეს ყველაფერი გაკეთება. და ამის სხვის პრინციპი ერთია, რომ აი ეს უნდა დაუტოვოთ ამაზე 1-2-3 სანტიმეტრი, რომ აქ მერე ამას ინვითარებს კიდე ტოტებს და ეს ტოტები მერე სხვა ერე ხდება.
4 მეტრა უნდა იყოს სკრიპტა შორის მანძილი. ეს იმისათვის რომ იმოძრაოს როგორც საწამლმა აპარატმა, ასევე იმოძრაოს ტრაქტორმა მოკრების დროს გატანა უნდა მაგას და ასეთი რამეები. იმისათვის რომ მცენარეთა შორის მანძილი დავიცვათ 3 მეტრა საჯირო. იმისათვის რომ აგერ აი ტოტი ვითარდება, იზრდება, აქედანაც იზრდება, უერთდება ერთმანეთს მერე და ამისათვის საჯიროა 3 მეტრა იყოს. აი მეორე ბაღი რო გვაქვს საგით ბაღზე რო გითხარით, იქ იყო მეტრა 30 მცენარეთა შორის მანძილი და რიქთა შორის მანძილი იყო 4 მეტრა. ეგეც იმისათვის რომ როცა ტოტები ვითარდება გვერდზე, ესენი უკვე უერთდებიან ერთმანეთს გვერდითა ტოტები და ესეც იმდენზე უნდა იყოს ადგილი დატოვებული რომ საწამლი აპარატი შევიდეს მოკრეფილი ხილი გამოვზიდო ტრაქტორმა იმოძრაოს. როგორ უნდა დამუშავდეს მიწა? დამუშავდეს როგორც ხედავთ თქვენ უკვე პირველ მეორე წელს ეს მიწა ითოხნება. მაგრამ მეოთხე, მესამე, მეოთხე და მის შემდგომ წლებში ეს აღარ კი კიდევ ხელ ამას აღარ თოხნი მხოლოდ და მხოლოდ აქ ხდება რწყვა და გაცელვა ხელით და ტრაქტორით. მწვანე მასის ჩაცელვა და დატოვება. ის ლპება მერე და ნაყოფიერი მიწა ნაყოფიერი ხდება ამით. შეგვიძლია თქვენი ბაღი უკვე გაშენებულია და მოვალიც გაქვს მიღებული, რას ურჩევთ დამწყე ფერმერებს? მე დამწყე ფერმერებს ურჩევ რომ მოვიდნენ შემოდგომაზე სექტემბრის თვეში, ნახონ თავისი თვალით რას ისხავს ეს ბაღი, როგორია, რას წარმოადგენს და ამის მიხედვით შეუძლია თუ სურვილი აქვს რომ მეხილეობა განავითაროს და ბაღები გააშენოს, მოვიდნენ ბატონო დაწერონ ხელშეკრულება, რომელი ენერგია უნდა, რომელი ჯიშის სიტყვის დაადებს ხელს, იქიდან ავიღებ კვირტს აგვისტოში და წელიწად ნახევარში მე იმას ნერგს მივაწვდი და გააშენოს ბაღი თუ აქვს სურვილი. ეს იყო სამხრეთის კარიბჭეს გადაცემა. მეურნე, დღეს ჩვენ ხეხილის ბაღის მოვლაზე ვისაუბრეთ. მადლობა რომ გვიყურეთ. მე ორი კვირით გემშვიდობებით ნახვამდის.